საპირ ეთერშია ქრონიკა 5 საათზე. ნინო თოლორდავასთან ერთად. ქრონიკა კლუბირდაპირ ეთერშია საღამო მშვიდობისა. საქართველოს მეოთხე ტალღის ზღვარზე როგორ მიმდინარეობს ქვეყანაში მასობრივი ვაქცინაციის პროცესი და რამდენად მზად ხდება ჯანდაცვის სისტემა ბავშვებში COVID-19-ის შემთხვევების მომრავლებას ქრონიკი შეკითხვებს ეკატერინე ტიკარაძე უპასუხებს. Parlamenti kuiras 18 ივლისს შინაგან საქმეთა მინისტრს მოუსმენს რა შეკითხვები ექნებათ დეპუტატებს ვახტანგ გომელაურთან. Ძიმე ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ქვეყანაში საქართველოს მეოთხე ტალღის ზღვარზეა ინდური შტამის ცირკულირების შემდეგ ვირუსის შემთხვევებმა მოზარდებში იმატა. გრძელდება მასობრივი ვაქცინაციაც. ამ დროისათვის სულაც რელია 324.802 ადამიანი. იმუნიზაციის პროცესში აქტიურად ერთვებიან სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. ეპიდემიოლოგები მოსახლეობას სიფრთხილისკენ და რეგულაციების დაცვისკენ მოუწოდებენ. სპეციალისტები აცხადებენ, რომ ვირუსის დამარცხების ერთადერთი გზა რეკომენდაციების დაცვა და ვაქცინაციაა. Და ჩვენი სტუმარია ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე. ქალბატონო ეკატერინე, საღამო მშვიდობის, ამადლობა რომ პასუხობთ ქრონიკის შეკითხვებს. მე გადავალ პირველ შეკითხვაზე, საღამო მშვიდობისა. მოზარდებში ინდური შტამის ცირკულირების შემდეგ ვირუსის შემთხვევებმა იმატა. რამდენად მზად ხდება ჯანდაცვის სისტემა ბავშვებში COVID-19-ის დელტა შტამის შემთხვევების მომრავლებას და განსაკუთრებით საინტერესო იქნება რამდენად მზად არიან რეგიონები ამ კუთხით და რამდენი საწოლებია ბავშვებისათვის ქვეყნის მასშტაბით. აქვე გკითხავთ რამდენი დადასტურებული შემთხვევა მცირე წლოვნების მიმართულებით COVID-19-ის ინფექციასთან დაკავშირებით გისმენთ. Დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაცხადებთ მაქსიმალურ მზაობას იმისათვის, რომ აგვისტოში, როდესაც ჩვენ უკვე ველოდებით ალფა შტამის და დელტა შტამის სრულად ჩანაცვლებას, გვქონდეს შესაბამისი ინფრასტრუქტურული მზაობა და ასევე პერსონალის კუთხითაც მობილიზებული არის ჯანდაცვის სისტემა. მე არაერთხელ აღვნიშნე, რომ ჩვენთვის განსაკუთრებულით უფრო ფასეული არის ის პრევენციული ღონისძიებები, რომელიც დაიცავს ჩვენ ცირეწლოვნებს ინფიცირებისგან, მაგრამ მიუხედავად ამისა, რა თქმა უნდა, ჩვენი ვალდებულება არის და ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას იმაზე, რომ თითოეული ბავშვი, რომელიც იდენტიფიცირებული იქნება ინფექციის მატარებლად, მას ჰქონდეს შესაძლებლობა ჰოსპიტალურ სექტორში მიიღოს ის საჭირო მკურნალობა, რომელიც პაციენტისთვის იქნება საჭირო. დღეის მდგომარეობით ჰოსპიტალში მოთავსებული არის 300-მდე ბავშვი. ჩვენ განვაგრძობთ პედიატრიული საწოლების მობილიზებას და არც ერთი ბავშვი არ დარჩება, რა თქმა უნდა, ჰოსპიტალური საწოლის გარეშე, თუმცა მნიშვნელოვანი არის, რომ მოხდეს მშობლების მხრიდან მაქსიმალური ყურადღების მიქცევა იმ ღონისძიებებში ბავშვების ჩართულობისგან, რომელზეც შეიძლება მოხდეს ბავშვის ინფიცირება და დღესდღეობით კვლავ რჩება ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება სოციალური დისტანცირება, პირვადი სტარება იმისათვის, რომ ჩვენ დავიცვათ ჩვენი ბავშვები COVID-19-ისგან. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეგიონებში ბავშვებისათვის საწოლების პრობლემა არის მოგვარებული. დღეის მდგომარეობით რეგიონებში არანაირი დეფიციტი ბავშთა საწოლებზე არ არის. დეფიციტი შეინიშნებოდა თბილისში, ვინაიდან აქ მეტად უფრო კონცენტრირებული არის ინფექციის გავრცელება და ამ მიმართულებით სამინისტრომ განახორციელა არაერთი ქმედება იმისათვის, რომ დეფიციტი არ შეიქმნას და პაციენტები მივიღოთ. კარგით, გასაგებია და ქაბტონ ეკატერინე, რას გვეტყვით ბავშთა იმუნიზაციაზე? თუ არის ამ მიმართულებით რეკომენდაცია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მხრიდან, როდი შეიძლება გახდეს შესაძლებელი მცირე წლოვნების აცრა? Так, ჩვენ ვაკვირდებით ბავშვთა იმუნიზაციაზე ორ ნაბიჯს, ერთი არის 16 წლის ზევით და მეორე 12 წლის ზევით, თუმცა 12 წლის ზევით რეკომენდაციებზე ჯერ საბჭოს არ უმსჯელია, თუმცა გეგმაში გვაქვს შემდეგ კვირა საბჭოსთან ერთად ვიმსჯელოთ, თუ როგორი იქნება საქართველოს მიდგომა 16 წლის ზევით ჩვენი ბავშვების აცრასთან მიმართებაში და მიღებული გადაწყვეტილების შედეგად, რა თქმა უნდა, უკვე გამოცხადდება თუ რომელ
ყოველ გზას აირჩევს საქართველოს ჯანდაცვა იმუნიზაციის კომპონენტში და ჩავთავთ თუ არა ამ ეტაპისთვის 16 წლის ზევით მოქალაქეებს იმუნიზაციაში. რაც შეეხება 12 წლის ზევით, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ველოდებით საერთაშორისო მტკიცებულებებს და რეკომენდაციებს და მხოლოდ ამის შემდეგ, როდესაც ჩვენ გვექნება განსაკუთრებული და საკმარისი მტკიცებულებები ამ მიმართულებასთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, ვაქცინაციის საბჭო კვლავ იმსჯელებს ამ მიმართულებით და მივიღებთ გადაწყვეტილებებს, თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ვაქცინაციის შემთხვევაში დაავადება მიმდინარეობს მსუბუქად, თუმცა ინფიცირების შანსი კვლავ რჩება და 12 წლის ქვევით ბავშვებისთვის კვლავ ერთადერთ რეკომენდაციად რჩება სოციალური დისტანცირება და პირბადის გამოყენება. გასაგებია და რა კონკრეტული რეკომენდაციები გექნებოდათ ბავშვთა ბაღებისათვის და სკოლებისათვის, რაში გამოიყენებთ ერთ თვეს ან თვენახევარ, სანამ სასწავლო პროცესი განახლდება, იქნება რაიმე ახალი გადაწყვეტილებები, მუშაობთ ამაზე? ამასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც ბაღებისთვის და სკოლებისთვის იყო გაცემული, იყო საკმაოდ ეფექტური და მნიშვნელოვანი არის ამ გაცემული რეკომენდაციების ეფექტური აღსრულება და მონიტორინგი, რაზეც პასუხისმგებელი სრულად არის განათლების სამინისტრო და ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობთ მათთან, შრომითი ინსპექციის ჩართულობით და ეპიდემიოლოგების ჩართულობით და ამ ეტაპისთვის არ იკვეთება ახალი ჭიროებები რეკომენდაციების კუთხით, თუმცა რა თქმა უნდა მონიტორინგი მიმართულებით, რომ ყველა გაცემული რეკომენდაცია იყოს ხარისხობრივად სწორად და აღსრულებული, რა თქმა უნდა ეს კვლავ ძალაში რჩება. კარგით, გასაგებია და რა შეგიძლიათ გვითხრათ შეზღუდვების მოხსნიდან ორი კვირის შემდეგ? ხომ არ არის მოსალოდნელი შეზღუდვების გამკაცრება? ისე მაგალითად თქვენმა მოადგილემ თქვა, რომ ფიქრობთ გასართობი ღონისძიებების შეზღუდვაზე, მეტად რომ დაგვიკონკრეტოთ, როგორია გეგმა თქვენი შეზღუდვების მოხსნასთან დაკავშირებით? და ანუ ხომ არ არის მოსალოდნელი შეზღუდვები კვლავ გამკაცრდეს? რა თქმა უნდა, დღევანდელი ინფექციის გავრცელება ჩვენ მიგვითითებს, რომ მნიშვნელოვანი არის დავიწყოთ მსჯელობა შეზღუდვების გონივრულ დაწესებასთან მიმართებაში, რათა ჩვენ არ მივიღოთ ის ეფექტი, რომელიც გვქონდა შარშან. კარგი, და ვაქცინაციას თან ახლდა ხარვეზე, ქალბატონო ეკა, ამაზეც მინდა რომ ვისაუბროთ, გულისხმობ ასტრაზენეკას ვაქცინაციას. იყო დანაკარგი, რამაც საკმაოდ დიდი უკმაყოფილება გამოიწვია საზოგადოებაში. იყო ბევრი მითქმა მოთქმა იმასთან დაკავშირებით, თუ სად გაქრა ვაქცინები, რასაც აუდიტი სამსახური სწავლობს ამ დროისათვის. რა შეგიძლიათ გვითხრათ ახალ მოკვლევასთან დაკავშირებით, ხომ არ არის რაიმე სიახლე? მათია აუდიტი სამსახურმა ხვალ უნდა დაასრულოს მოკვლევა, შესაბამისად ჩვენ ველოდებით მასთან შეხვედრას, როდესაც ის უკვე წარმოადგენს თავის ანგარიშს და ამ ანგარიშის წარდგენის შემდეგ შეგვიძლია უკვე გახსნილად ვისაუბროთ, თუ რა იყო ხარვეზი, რამაც გამოიწვია ეს უკმაყოფილება და რაზეც რა თქმა უნდა ჩვენის მხრიდან მოხდა მყისიერი რეაგირება, რათა მსგავსი აღარ განმეორდეს. და აუცილებლად მინდა კითხოთ, ქალბატონო ეკა, ფაიზერის ვაქცინაციის პროცესის ხერხებაზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა გუშინ, რეგისტრაცია 3 საათზე უნდა დაწყებულიყო, თუმცა ვებ-გვერდზე არსებული ხარვეზების და პრობლემის გამო პროცესს შეექმნა პრობლემა. თუ არის ცნობილი მიზეზი, არის თუ არა პრობლემა აღმოფხვრელი და რა ღონისძიებები ტარდება იმისთვის, რომ პროცესი არ შეფერხდეს და მოსახლეობამ შემდეგში მაინც უპრობლემოდ შეძლოს ვაქცინაზე რეგისტრირება? რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტრო სრულად იღებს პასუხისმგებლობას და მეც და ჩემმა მოადგილემაც გუშინ მოვიხადეთ ბოდიში შექმნილი უხერხულობის გამო პროცესთან მიმართებაში და ასევე ჩართული არის ქვეყნის მასშტაბით ყველა ის უწყება, რომელსაც გააჩნია კომპეტენციები IT-ს უსაფრთხოების და IT-ს მართვასთან მიმართებაში. თუმცა ეს არ დაწყებულა გუშინ, ყველა იმ კიბერშეტევიდან გამომდინარე, რომელიც განხორციელდა წინა პერიოდში ჯანდაცვის სისტემების მიმართებაში, ჩვენ დავიჭირეთ თადარიგი და ეს უწყებები, ჩართულები არიან უკვე მარტის თვიდან იმისათვის, რომ მოეხდინა და იდენტიფიცირება ყველა პრობლემის და შესაბამისად აღმოფხვრა. მიუხედავად ამ ერთობლივი ჩართულობისა, რეალურად გუშინ დავდექით ისევ იმ ფაქტის წინაშე, რომ ეს ხარვეზი კვლავ განმეორდა და დაფიქსირდა. ამასთან დაკავშირებით IT სამსახურების გაერთიანებული ჯგუფი ასე
ასევე ანგარიშვალდებული არის სამინისტროსა წინაშე, რათა მათ წარმოადგინონ ყველა ის ხარვეზი და შეფერხება, რომელიც ხორციელდება. ამ ეტაპისთვის არსებობს წინასწარი დასკვნა მათი, რომ საკმაოდ მაღალი მოთხოვნიდან გამომდინარე სისტემები ვერ უძლებს ამ დატვირთვას და ხდება შესაბამისა და ამ პროცესის შეფერხება. თუმცა, რა თქმა უნდა, როგორც მოსახლეობისთვის, ასევე ნამდვილად უნდა აღვნიშნოთ, ჯანდაცვის სამინისტროსთვისაც ეს არ არის საკმარისი არგუმენტაცია, ვინაიდან მარტში დაწყებული პროცესებიდან გამომდინარე მეც მქონდა იმის მოლოდინი, რომ გაფართოვებული გუნდური ჩართულობის შედეგად ისინი მიაღწევდნენ გაცილებით უფრო მეტ დაცვას ამ სისტემის მართვის და შესაბამისად უსაფრთხოებასთან მიმართებაში. ეს პროცესი გრძელდება და მეც, როგორც მოსახლეობა, ასევე ძალიან დიდი იმედს ვიტოვებთ, რომ შემდეგი უხერხულობის მოპასუხედ ასევე არ აღმოჩნდებით მოქალაქეების წინაშე და მაშინა, როდესაც ჩვენ ვხედავთ, თუ რამდენად მაღალი არის მოსახლეობის მოთხოვნა ვაქცინაციის პროცესთან მიმართებაში, მათ მიეცემათ საშუალება, რომ ჩაერთონ პროცესში ყველანაირი შეფერხების გარეშე. გასაგებია, რეგისტრაციის ალტერნატიულ გზებს თუ განიხილავთ და ასევე საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის, მოსახლეობისთვის, მთლიანად როდის ელოდები დამატებით დოზებს ფაიზერის ფაიზერთან დაკავშირებით, ანუ ფაიზერის დამატებით დოზებს როდის ელოდები? დიახ, რაც შეეხება რეგისტრაციის ალტერნატიულ ღონისძიებებს, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ორი კვირის წინ დავაანონსეთ, რომ განვიხილავთ და ასევე დანერგილია რეალურად კლინიკების ცხელი ხაზი, ასევე ცოცხალი რიგით რეგისტრაცია და ასევე სატელეფონო მომსახურება 1-4-4-3-ზე, სადაც ჩვენ დახმარებას ვუწევთ ჩვენს მოქალაქეებს. რამდენადაც გუშინ ჩემთვის ცნობილი გახდა იმ მოქალაქეებს, რომლებსაც შეექმნათ პრობლემები რეგისტრაციის, გარკვეულმა ჯგუფებმა მიმართეს კლინიკებს, სადაც გაეწიათ მათ შესაბამისი დახმარება რეგისტრაციასთან მიმართებაში და ეს კვლავ დარჩება როგორც ერთ-ერთი დახმარების კომპონენტი მოსახლეობისთვის და კლინიკების ცხელი ხაზი, ასევე ცოცხალი რიგი და 1-4-4-3 განაგრძობენ ჩვენი მოქალაქეების მხარდაჭერას ამ მიმართულებით. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ დღეს არსებული კომუნიკაციით IT სამსახურთან ჩვენ კვლავ განვიხილავთ წინასწარი რეგისტრაციის პორტალზე, რომელიც ასევე მარტისთვიდან არის ჯანდაცვის პორტალების ერთ-ერთი ხელმისაწვდომი ლოკაცია, სადაც ხდება ვაქცინაის როგორც არჩევა და ასევე წინასწარი რეგისტრაცია. განვიხილავთ როგორც ერთ-ერთ დამატებით საფეხურს მოქალაქეებისთვის, რათა მათთვის მეტად უფრო გავამარტივოთ ხელმისაწვდომობა და დღევანდელი საბოლოო თათბირის შედეგად გახდება მოქალაქეებისთვის ცნობილი, თუ ჩაერთვება წინასწარი რეგისტრაციის პორტალი როგორც ერთ-ერთი დამატებითი რეგისტრაციის ინსტრუმენტი ჩვენი მოქალაქეებისთვის. კარგი, და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. მინდა რომ შეაფასოთ თავად ვაქცინაციის პროცესი და დინამიკა, რომელიც ფიქსირდება ყოველდღიურად, და ასევე გკითხავთ სამედიცინო პერსონალის სავალდებულო ვაქცინაციაზე. რამდენად შესაძლებელი იქნება სავალდებულო ვაქცინაცია მეტ პერსონალის, ან ხომ არ იფიქრებთ სხვა პროფესიის ადამიანების სავალდებულო აცრაზეც ხომ არ ფიქრობთ? აი ამ პროცესზე როგ ვითხრათ და დაგემშვიდობთ. დიახ, სავალდებულო ვაქცინაციასთან დაკავშირებით ჩვენ ჯერ გუნდში არ ვსაუბრობთ, ვინაიდან ბოლო პერიოდში ჩვენ ვამჩნევთ საკმაოდ მაღალ აქტივობას როგორც სამედიცინო პერსონალიდან, ასევე სხვადასხვა ჯგუფის მოქალაქეებისგან. ჩვენ ჯერ კიდევ დაველოდებით მათ ნებაყოფლობით გადაწყვეტილებას, ვინაიდან ვთვლით, რომ ეს არის ადამიანის ინდივიდუალური გადაწყვეტილება და ეს უნდა მოხდეს შეგნების და გააზრების დონეზე და არ გვაქვს სურვილი, რომ აქ გარკვეული სავალდებულოობა ჩავრთოთ. თუმცა ეპიდემიის განვითარებიდან გამომდინარე და ასევე იმ დაკვირვებით, თუ როგორი იქნება აქტივობა, შეიძლება გადაწყვეტილება შეიცვალოს, მაგრამ ამ ეტაპისთვის ალბათ არ დაიგეგმება სავალდებულობის შემოღება. გასაგებია, და ორჯერ ვაქცინირებულების წახალისების ფორმებზე თუ არის კიდევ მსჯელობა, იყო ამაზე საუბარი, რომ შესაძლოა რომ შემოიღოთ ერთგვარი წახალისების ფორმები ორჯერ ვაქცინირებულებისათვის, რომ გაზარდოთ აქტივობა, ასე ვთქვათ, ვაქცინებთან დაკავშირებით.
ვიცით რა არის, დღეს საქართველოში იმდენად მოხსნილი არის ყველა რეგულაცია, სიმართლე გითხრათ, ჩემთვის ცოტა გაუგებარია, რა შეიძლება იყოს წამახალისებელი ამ ადამიანებისთვის და გარდა ამისა ასევე გაუგებარი არის ის, თუ რა შეიძლება იყოს იმაზე მეტი წამახალისებელი, როდესაც ადამიანმა იცი, რომ ვაქცინირების შემთხვევაში შენს სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მოხდეს შენი ინფიცირება. და ეს არის ყველაზე მაღალი ფასეულობა ადამიანისთვის, როდესაც მის სიცოცხლეს არ ემუქრება არანაირი საფრთხე. და თუ ეს ვერ ხდება წამახალისებელი, მაშინ ვერ წარმოგიდგენია, რა შეიძლება გახდეს სხვა ალტერნატიული წამახალისებელი, რამაც შეიძლება ამის სტიმულირება მოახდინოს. ასაგებია, ძნელი არ დაგეთახმოთ, ვაქცინა იცავს და არის ერთადერთი შესაძლებლობა, რომ დავამარცხოთ ვირუსი. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და პასუხობდით ქრონიკის შეკითხვებს. ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. ამ დროისთვის COVID ინფექციით სისიშვილის სახელობის კლინიკაში 70-მდე მოზარდი მკურნალობს, 18 რეანიმაციაში ამოთავსებული, მათგან 3 შვილია, რომლებიც მართვით სუნთქვაზე იმყოფებიან. მედიკოსები ამბობენ, რომ დაინფიცირებულია 10-ით ბავშვი. მათ შორის 70-მდე წევს, როგორც გითხარით, სისიშვილის კლინიკაში მოზარდები არიან. ისინი არიან მოზარდები და ასევე მკურნალობენ ბოჭორიშვილის კლინიკაში, ამტელის და ბავშვთა რესპუბლიკურ საავადმყოფოშიც. მომართვიანობა ნამდვილად გაზრდილია მას შემდეგ, რაც ინდური შტამის ცირკულირება დაიწყო ჩვენს ქვეყანაში. ეს ინდური შტამი განსხვავდება სხვა შტამებისაგან იმით, რომ ბევრად უფრო კონტაგიოზურია, თითქმის ორჯერ და ორნახევარჯერ მეტად კონტაგიოზურია, ანუ გადამდებია, და განსაკუთრებით ჩვილები და ბავშვები საავადმყოფოა არის უფრო დიდი რაოდენობით. რეანიმაციაში მიწევს 19 პაციენტი, აქედან ეს 3 ჩვილი არის ძალიან ძიმე, რომლებიც მართვით სუნთქვაზე იმყოფებიან. ერთ-ერთი მათგანი, რომელსაც ფილტვის ძალიან ძიმე დაზიანებით იყო თავიდანვე, როდესაც შემოვიდა, ის მდგომარეობა განსაკუთრებით ძიმეა, იმყოფება მაღალი სიხშირის მართვაზე. დანარჩენი ორი მდგომარეობა ძიმეა, მაგრამ იქ რაღაც მცირე დადებითი დინამიკა არის ის, რომ რეჟიმების ცვლილების საშუალება მოქცა. ბავშვთა ასაკის მოსახლეობაში განსაკუთრებით იმატა შემთხვევა და ჩვენ ბოლო ორი დღეა გვიწევს პედიატრული საწოლების დამატებით მობილიზება, რაც აქამდე გასული ტალღების განმავლობაში არასდროს არ ყოფილა საჭირო. შინაგან საქმეთა მინისტრს პარლამენტში ელოდებიან. ბიუროს ხდომაზე რამდენიმე წუთის წინ გაირკვა, რომ ვახტანგ გომელაური საკანონმდებლო ორგანოში კვირას 12 საათზე მივა. რეგარეშეს ხდომაზე მინისტრი დეპუტატების შეკითხვებს უპასუხებს. შეკითხვების ძირითადი ნაწილი 5 და 6 ივლისს გავითარებულ პროცესებს შეეხება. ხდომაზე დასწრებას ის ოპოზიციური პარტიებიც აპირებენ, რომლებიც საპარლამენტო საქმიანობაში სრულად არ არიან ჩართულები. როდის გეგმავენ თანამდებობიდან გადადგომას პრემიერ-მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი და სუსის ხელმძღვანელი, ეს როგორც ხელის სუფლების ოპონენტები ამბობენ, მათი გომელაურთან მთავარი შეკითხვა იქნება. სოფო ბერიძე მოისმინა მხარეთა შეფასებები და ახლა შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ სოფო. ნინო, რატომ იმართება რიგარეშეს ხდომა კვირას? ეს განმარტა ბიუროს დღევანდელ ხდომაზე პირველმა ვიცესპიკერმა გია ვოლსკიმ და მისი განმარტების მიხედვით რიგარეშეს ხდომის კვირას მოწვევა არის დაკავშირებული ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატების და წევრების არჩევის ვადასთან, რაც შეხება უმრავლესობას, რომელსაც როგორც თავად ამბობენ, ექნება საკმაოდ ბევრი შეკითხვა შინაგან საქმეთა მინისტრთან და ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ ისინი კითხვებს ისტერიისა და სპექტაკლების გარეშე და ამან ორ ბლოკად ყოფს უმრავლესობა საკუთარ კითხვებს. პირველი ნაწილი კითხვებისა დაკავშირებული იქნება უშუალოდ 5-6 ივლისის მოვლენებთან, მეორე ნაწილი კი დაკავშირებული იქნება უკვე სამართლებრივ ნაწილთან. აქ იყო საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ კვირადღია და უხერხულობას ქმნის, მაგრამ უხერხულობას გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი უხერხულობა შექმნის ის, რომ ცესკოსში წარმოდგენილი კანდიდატურები ვერ განვიხილოთ და რეგლამენტით ავარღვიოთ და შესაბამისად ვერ დავიცვათ ვადები, რომელიც ცესკოს წევრების დამტკიცებას ჭირდება. გარდა ამისა, ცესკოს წარმოდგენილი კანდიდატურების განხილვა დავიწყოთ და ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიც არის შინაგან საქმეთა მინისტრის მოსმენა, თქვათ, გადავდოთ ამის შემდეგ და ცესკოს კანდიდატებზე ვიმსჯელოთ, ესეც არასწორი თემაა პოლიტიკურად და ვფიქრობ, ეს გადაწყვეტილება სწორია.
იყო თუ არა რესურსი ან სხვა რაიმე საშუალება იმის რომ ეს მოვლენები რომელიც როგორც ჩვენთვის ცნობილია კიდე უფრო მეტ პროვოკაციებს გადარჩა ჩვენი საზოგადოება რა თქმა უნდა ამ დროს საერთოდ პროვოკაციების გარეშე რო დასრულებულიყო და ის ძალიან ამაზრზენი ფაქტები ჟურნალისტებზე ძალადობის არ მომხდარიყო ანუ რა გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამისთვის რომ ეს პრევენცია მომხდარიყო ასეთი მოვლენების ან თუ იყო იმის რესურსი რომ და გათვლა იმის რომ კიდე უფრო მეტად ეფექტური ყოფილიყო შინაგან საქმეთა სამინისტრო ახთან გომრავლის პარლამენტში დაბარებას მხოლოდ ერთადერთი მე მიზანი აქვს რომ კონკრეტულად 5 ივლისს რატომ ვერ მოხერხდა ჟურნალისტების და ზოგადად იმ ადამიანების სრული დაცვა და ძალადობის პრევენცია და რატომ მოხდა ის რაც მოხდა. ორი ძირითადი ბლოკი იქნება საკითხების ალბათ ასე შეგვიძლია ვთქვა. ერთი არის უშუალოდ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც ძირითადად გულისხმობს პრევენციას ამ სამართალდარღვევებისა და ძალადობისა, რომელიც იხილეთ თბილისის ქუჩებში და მეორე იქნება უკვე ამ ფაქტებიდან გამომდინარე სამართლებრივი რეაგირების გარკვეული ასპექტები. ოპოზიცია შინაგან საქმეთა მინისტრთან შესახვედრად ემზადება, მიუხედავად იმისა, რომ საპარლამენტო ოპოზიციის დიდი ნაწილი სრულყოფილად აღარ არის ჩართული საპარლამენტო ცხოვრებაში, ისინი დაესწრებიან სხდომას, რომელზეც სადაც მივა შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური და ანონსებენ, რომ მათ წავე კითხვები აქვთ გომელაურთან. დღეს ნაციონალური მოძრაობის წევრმა თქვა, რომ შინაგან საქმეთა მინისტრმა უნდა მოუსმინოს ოპოზიციას, მოისმინოს მათი პოზიცია, უპასუხოს მათ კითხვებს და ამის შემდეგ უნდა წავიდეს სახლში. მოქალაქეებიდან ალეკო ელისაშვილმა კი ისურვა, რომ ვახტანგ გომელაური პარლამენტში პირდაპირ გადადგომის წერილით მივიდეს. შეგვაკ, რა თქმა უნდა, უმწავეს კითხვები გომელაურთან, ჩვენ ვითხოვდით, რომ არამხოლოდ მას აეღო პასუხისგებლობა, არამედ მთავრობის მეთაურს აეღო პასუხისგებლობა იმ მოვლენებზე, რომელიც განვითარდა 5 ივლისს. ჩვენ ეს მოთხოვნა არ შეცვლილა, მაგრამ ჩვენ გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობას, როდესაც გომელაური მოვა პარლამენტში, რომ მას დავანახოთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ აბსოლუტური მოქმედება გამოავლინა. ჩვენ გვაინტერესებს ამბის მოსმენა. რა ხდებოდა 5 ივლისს იმ ადგილებში, სადაც მედია არ იყო და წვდომა არ იყო, ანუ როგორ მიიღებოდა გადაწყვეტილებები, როგორ რა ხდებოდა ზოგადად ამ დღეს კუჩის პარალელურად სახელმწიფო უწყებებში, განსაკუთრებით შინაგან საქმეთა სამინისტროში. მე იმედი მაქვს, რომ ბატონი გომელაური არ დაამთხვევს ამ პარლამენტში მოსვლას შარმიშელის ვიზიტს, რომელიც ბევრ პრობლემას შეგვიქმნის საორგანიზაციო თვალსაზრისით. არ გამოვა ისე, რომ შემოიპარება პარლამენტში მაშინ, როცა შარმიშელი არის ჩამოსული და შეიძლება პარალელურად ოპოზიციას მოუწიოს კიდევ სხვა თქვენ გესმით საკითხებში მონაწილეობა. ამიტომ იმედი მაქვს, რომ პირველ რიგში არ შემოიპარება და გაიპარება. დანარჩენი თუ მოვა ის პარლამენტში, ნამდვილად დავხვდებით და თქვენ ნახავთ რა კითხვებს დავუსვათ. ჩვენც მივიღებთ მონაწილეობას, დავსვათ ყველა კითხვას, მაგრამ ყველა კითხვა, თავარი კითხვა იქნება, როდის გადადგება ღარიბაშვილი, ლილოვაშვილი და გომელაური. იმიტომ რომ დღეს საზოგადოების მოლოდინი არსებობს და კონსენსუსი არსებობს ხოლმე ერთ საკითხზე. ეს ხელისუფლება უნდა გადადგეს იმ 5-6 ივლისის ძალმომრეობის ახალისების გამო, რაც ყველა საზოგადოების წერმა თვალნათლი ვიხილა. რა თქმა უნდა, ჩვენ შევალთ დარბაში და კითხვებს დავუსვათ გომელაურს და მე მაჩნია რომ ყველა ვისაც აქვს პასუხისგებლობა ოპოზიციდან უნდა იყოს დარბაზში და კითხოს უსვავდეს შინაგან საქმეთა მინისტრს იმ მინისტრს რომელმაც ვერ აღკვეთა წინასწარ დაანონსებული ძალადობა და თარიღი თბილისის ქუჩებში მთელი დღის განმავლობაში. კი, დიახ, ვისურვებდი რომ ვახტანგ გომელაური მოვიდეს პარლამენტში და პირველი თქვას ის რომ მან დატოვა თანამდებობა და დაწერა განცხადება თანამდებობიდან წასვლის შესახებ. ეს იქნებოდა სახელმწიფოებრივადაც, მოქალაქეობრივადაც და პოლიტიკურადაც სწორი. მაშასე 5-6 ივლისის მოვლენებიდან დაახლოებით 2 კვირის შემდეგ შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური საკანონმდებლო ორგანოში მივა და დეპუტატების კითხვებს უპასუხებს. რიგარეშეს ხდომა პარლამენტში 18 ივლისს კვირას გაიმართება. ეს იყო სოფო ბერძე, მადლობა სოფო.
ევროკავშირის ქვეყნების ელჩები საქართველოს პარლამენტის წინ აღმართული ევროკავშირის დროშის დაზიანებას საგანგაშოდ მიიჩნევენ. საქართველოში აკრედიტებული ევროკავშირის ქვეყნების ელჩები ხელმძღვანელების ელჩები წერილს აფრთხილებენ, რომლითაც ისინი პრაიდის გარშემო გავითარებულ მოვლენებსა და შემდგომ რეაგირებასთან დაკავშირებით პრემიერს და მთავრობის წევრებს მიმართავენ. ეს დროშა განასახიერებს იმ ფუნდამენტურ ფასეულობებს, რომლებსაც ევროკავშირი და საქართველოს ურთიერთობები ეფუძნება. დროშაზე ორჯერ თავდასხმა საქართველოს დემოკრატიულ და პროევროპულ მისწრაფებებზე პირდაპირ შეტევა ანათქვამია დიპლომატების მიერ გავრცელებულ წერილში. ლობიანის შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლება ადამიანის ძირითადი საყოველთაო უფლებებია და მათ საქართველოს კონსტიტუცია უზრუნველყოფს. მიუხედავად ამისა, 5 ივლისს LGBTQ თბილისი პრაიდის მონაწილეებმა ვერ შეძლეს ამ უფლებებით სარგებლობა, რადგან მათი უსაფრთხოებისთვის გარდაუვალი რისკი შეიქმნა. ყველა ძალადობრივი ინციდენტი და დანაშაულებრივი ქმედება ეფექტიანად და სწრაფად უნდა იყოს გამოძიებული და სათანადოდ დასჯილი კანონის სრული სიმკაცრით. მოუწოდებთ ყველა მხარეს პასუხისმგებლობით იმოქმედონ და თავის შეიკავონ ქმედებებისგან, რომლებიც სიტუაციას კიდევ უფრო გაამწვავებს. და ბოლოს, საქართველოს პარლამენტის წინ აღმართული ევროპის საბჭოს ევროკავშირის დროშის შებღალვას საგანგაშოდ მივიჩნევთ. ეს დროშა განასახიერებს იმ ფუნდამენტურ ფასეულობებს, რომლებსაც ევროკავშირი და ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობები ეფუძნება. დროშაზე ორჯერ თავდასხმა საქართველოს დემოკრატიულ და პროევროპულ მისწრაფებებზე პირდაპირი შეტევაც არის. სამართლებრივ ნაწილში ხელისუფლებამ უკლებლივ ყველა ადამიანი უნდა მისცეს პასუხისგებაში, ვისაც ბრალი მიუძღვის ძალადობაში და პოლიტიკურ კომპონენტში. ეს ნიშნავს, რომ ვიღაცამ უნდა იყოს პოლიტიკური პასუხისგებლობა ამ მოვლენებზე. მე არ ვიცი ამ ნათქვამში და წავიკითხოთ თუ არა ის, რომ ვინმე უნდა გადადგეს, თუ რამე სხვა უნდა გავაკეთოთ. მე მგონი მაინც უფრო მეორე სცენარიის ამბავი მიდრეკილი, მაგრამ როგორც არ უნდა შევხედოთ, ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ყვითელი ბარათი საქართველოს ხელისუფლებისთვის. თითოეულ ჩვენთაგანს, ჩემ კოლეგას, გამონაკლისის გარეშე ყველას ჰქონდა ეს პროტესტის კაფიო გამოხატვა. რაც შეეხება დაგმობას, შეიძლება არ ვიცი, ახლა არა ვარ ამის დაგმობის გამოხატვის სპეციალისტი, მართლა არ ჩავამართოთ ირონიზირებაში, მაგრამ მე რაც შემეძლო გავაკეთე საჯარო განცხადება და იგივე გააკეთეს ჩემმა კოლეგებმა და მართლა მიჭირს თუ მივიღებ რჩევას ვინმეს გარო კიდე რანაირად შემეძლო და რა შემეძლო გამოკეთებია აუცილებლად გავითვალისწინებ. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქალაქის მიმართ ჩადენილი ძალადობის, ასევე ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში ძალადობის მუქარით უკანონოდ ხელის შეშლის ძალადობითა და ძალადობის მუქარით დევნის და ჯგუფურად ჩადენილ ძალადობის ფაქტებზე კიდევ ორი ადამიანი დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა რევას თაბუკაშვილსა და გიორგი ჭანტურიას ქუჩების კვეთაზე ტელეკომპანია პირველის ოპერატორს სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. მეორე ბრალდებულმა კი ფიზიკური შეურაცხყოფა ქვეთის ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე მოქალაქეს მიაყენა. ამ დროისათვის 5 ივლისს თბილისი პრაიდის საწინააღმდეგოდ გამართული აქციის მიმდინარეობის დროს ჩადანელი დანაშაულებრივი ქმედებებისთვის სულ 23 პირია დაკავებული. პროკურატურამ პირველი არხის ოპერატორის ილია თვალიაშვილის მიმართ ჟურნალისტისათვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლის და შეუწყნარებლობის მოტივით ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობის ფაქტზე ერთ ადამიანს ბრალდება წარუდგინა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ 5 ივლისს თბილისი პრაიდის საწინააღმდეგოდ გამართული აქციის დროს ბრალდებული და მასთან ერთად მყოფი პირები თავს დაესხნენ პირველი არხის ოპერატორს. ფიზიკური ძალადობით და სიტყვიერი შეურაცხყოფით პროფესიული საქმიანობის შეწყვეტას აიძულებდნენ, რათა მისი მხრიდან არ მომხდარიყო ბრალდებულთა მიერ გახორციელებული აგრესიული ქმედებების გადაღება და გავრცელება. პროკურატურა ბრალდებულისათვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების შუამდგომლობით სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. შინაგან საქმეთა სამინისტროსთან საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. ჟურნალისტები საგამოძიებო უწყებასთან რამდენიმე მოთხოვნით შეიკრიბნენ. მედიის წარმომადგენლები ლექსო ლაშქარავასა და სხვა ჟურნალისტებზე ძალადობაში დამნაშავე ყველა პირის დასჯას ითხოვენ და ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე საუბრობენ. 5 ივლისს აქციაზე მედიის 53 წარმომადგენელზე იძალადეს. პოლიციამ ამ დრომდე 23 პირი დააკავა. აქციაზე შეკრებელები აცხადებენ, რომ მნიშვნელოვანია პასუხისმგებლობა ძალადობრივ პროცესში მონაწილე ყველა პირს დაეკისროს. ჟურნალისტების განცხადებით პროტესტი გაგრძელდება მანამ, ვიდრე მოძალადეები და მათი წამხალისებლები არ დაიშჩებიან.
ლექსოლ ლაშქარაბაზე პასუხი უნდა აგოს მთელმა საზოგადოებამ. თქვენ გონიათ თქვენ თავისუფალი ხართ? არ ხართ თქვენ თავისუფალი, არ ჩვენ ვართ თავისუფალი. ეს განცხადება ახალციხის და ოკლარჯეთისა და ლაზეთის ეპარქიის მართველმა მეუფე თეოდორემ ზუგდიდში გააკეთა, რომელიც სხვადასხვა ეპარქიის მეუფთეფეებთან ერთად ვლაქერნობის დღესასწაულს ესწრება. მეუფემ 5 ივლისს გავითარებული მოვლენები კიდევ ერთხელ შეაფასა და განაცხადა, რომ ის დღეს ძალადობაზე სასულიერო პირებისაგან მოწოდება არ ყოფილა. მეუფემ 5 და 6 ივლისს განვითარებულ მოვლენებზე პასუხისმგებლობა პრაიდის ორგანიზატორებს და მათ მხარდამჭერებს დააკისრა. არავითარი ორგანიზებას გავსი არ ყოფილა არავითარი მოწოდება მამებისაგან ძალადობაზე. იყო ერთეული რამოდენიმე შემთხვევა, რომელსაც არასწორად თქვა უბრალოდ სიტყვა და შემდგომ შეასწორა და ბოდიში მოიხადა ამ ყველაფრისთვის საჯაროდ. მამები ყველანაირად ასრულებდნენ მოვალეობას იმისას, რომ არ მომხდარიყო ძალადობა და ეფარებოდნენ. ბევრი მუშტი მოხდათ მამებსაც. ჩვენ ვიყავით მშვიდობიან პარაკლისი, მშვიდობიანი პროტესტი დავაფიქსირეთ. პასუხისგებლობა თუ კი ვინმე უნდა აიღოს, ეს უნდა აიღოს უბრალოდ პრაიდის ორგანიზატორებმა და მათმა მხარდამჭერებმა. მათ არ შეცვალეს თავისი განცხადება, თავისი გამოსვლა მიუხედავად მრავალი მოწოდებისა. შეცვალეს ბოლოს, როდესაც უკვე ხალხი გადარეული იყო. ძალადობა არის დასაგმოგი, მაგრამ პირველ რიგში არის დასაგმოგი ის ფსიქოლოგიური ძალადობა, რომელიც ზუსტად აი ამ პრაიდის ორგანიზატორებმა მოახდინეს ქართველ ერზე. სამწუხარო რომ ხელისუფლებამ ვერ შეძლო და არ იყო იმ წუთში ამისათვის მზად. ბესოზე პასუხი უნდა აგოს თელმა საზეგადოების წევრებმა. თქვენ გონეთ თქვენ თავისუფალი ხართ ამისგან? არ ხართ თქვენ თავისუფალი, არ ჩვენ ვართ თავისუფალი. ერთწლიანი უკანონო ტყვეობა დასრულებულია დღეს ზაზა გახელაძის თავისუფლების მეორე დღეა. საქართველოს მთავრობის ძალისხმევამ შედეგი გამოიღო. ინტენსიური მუშაობის შედეგად გახელაძე უკვე საკუთარ ოჯახშია. ოკუპანტმა რეჟიმმა ტყვე ქართულ მხარეს გუში საღამოს ერგნეთში გადმოსცა. უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლებულ საქართველოს მოქალაქეს პრემიერ-მინისტრი და მთავრობის წევრები დახვდნენ. ზაზა გახელაძე დღეს კომენტარს არ აკეთებს, თუმცა დეტალებს მისი ოჯახის წევრები იხსენებენ. ზაზას გავუგზავნე დილის 8 საათზე წითელი ჯვრის მეშვეობით ნობათი. ზაზა მიიღო იქ ეს ამანათი. წითელი ჯვრისგანაც მოხდა მერე ციხეში ზაზას სკაიპით ლაპარაკი დაგველაპარაკე სამჯერაც. ერთი საათით ადრე ვიცო წინასწარ გააგებინეს, აიღე შენი ნივთებიო, დანივთებიც გაქვსო და გიშობ სახშიო. მე ვთხარი არაფერი მომიტანე, არც არაფერს არ წავიღებ. შოკის მომგვრელი იყო და წუხელაც ძახდა, ვერ ვაცნობი რა, უკვე სახში ვარო. ვერც ჩვენ, ძალიან დიდი ემოცია და არის ალბათ მეორე დაბადება ისევე ჩვენი. ეს მუშაობა რო არ ყოფილიყო, არ იქნებოდა ეს შედეგიც. ფიქრობ კი არა ასეა. დიდი დახმარება პატრიარქის, დიდი დახმარება და ჩართულობა მთავრობის, პრემიერის და ყველა იმ ადამიანის, ბატონი ირაკლი ანთაძის, რომელიც აი ამ დღემდე, აი გამოშვების წუთამდე მუშაობდა. ნამდვილად მოულოდნელი იყო, იმიტომ არც ვიცოდით. შოკში ვიყავით, როცა თბილისიდან გვირეკავდნენ, რომ ზაზა განთავისუფლეს და არამედ კი მეუთხარი, ახლა თქვენ კარგად იცით, ერთი საერთო სახლი გვაქვს და არამედ კი ტყუილია, რომ გამოვედი. ირმა ისეთი აღშფოთებული იყო, უკტიროდა, რომ ძალიან მგონიო ზაზა განთავისუფლეს და ამ ემოციებს თქვენ კარგად იცით, ზაზა როგორც ჩემი შვილი, ისეა ჩემი ზოში გაზრდილი და ამ ემოციებს ეხლაც ვერ მალავთ და აი შოკში ვართ. ნამდვილად არ ვიცოდით, რომ ზაზა გუშინ უნდა მოსულიყო და ეს დღე ჩვენთვის მოულოდნელი იყო. ზაზა გახელაძეს გათავისუფლება საკანონმდებლო ორგანოს წევრები ულოცავენ. ნაციონალურმა მოძრაობამ კრიტიკის საფუძველი აქაც იპოვა. სააკაშვილის პარტიაში აცხადებენ, რომ გასათავისუფლებელი კიდევ ბევრია და ხელისუფლება პოლიტიკური ქულების ჩაწერას არ უნდა ეცადოს. მართველი გუნდის განცხადებით კი ყველა დაკავებული აუცილებლად უმოკლეს ვადებში გათავისუფლდება. უმრავლესობაში ამბობენ, რომ მოლაპარაკებები ეფექტიანი მექანიზმია, სადაც დეპუტატები აქტიურად არიან ჩართულები. ილოცავთ ყველას ზაზა გახელაძის გათავისუფლებას, ულოცავ ოჯახს. ძალიან მნიშვნელოვანი წარმატებაა. მადლობას გადაუხდი საქართველოს პრემიერ-მინისტრს, საქართველოს პრეზიდენტს, ყველა შესაბამის უწყებას. ჩვენს
უწმინდეს და უნეტარეს პატრიარქს ილია მეორეს მის მიერ გაწეული ძალიან დიდი შრომისთვის ყველა უწყების წარმომადგენელს, თითოეულ იმ ადამიანს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თითოეულ იმ თანამშრომელს, რომლებიც 24 საათიან რეჟიმში მუშაობდნენ იმისთვის, რომ ყველა ფორმატი ყოფილიყო გამოყენებული და ყველგან გაჟღერებულიყო უკანონო ტყვეობაში მყოფი ჩვენი მოქალაქის საკითხი. ამაში ჩართული იყო ყველანაირი საშუალება, დაწყებული სახელმწიფოს ოფიციალური პოზიციით, ასევე საერთაშორისო პარტნიორების არაფორმალური არხებით, მათ შორის საუბარია რამდენადაც ვიცი საპატრიარქოს მონაწილეობაზე და საკმაოდ დიდ მონაწილეობაზე ამაში, რისთვისაც რა თქმა უნდა მათ ყველას მადლობა ეკუთვნის. პირველ რიგში ოჯახისგან და მე მგონი მთლიანად ქართული საზოგადოებისგან. უდაოდ გახელაძის განთავისუფლება არის მისასალმებელი ფაქტი, ვისაც არ უნდა მიეღო მონაწილეობა ამ პროცესში, ბუნებრივია მისასალმებელი არის, თუმცა გახელაძის გარდა კიდევ სხვა ბევრი ადამიანი საქართველოს მოქალაქეები არიან დაკავებული და ხელისუფლებამ თანაბრად უნდა იზრუნოს და არ უნდა ეცადოს ასეთი, ასე ვთქვათ, განთავისუფლებების პიარ აქციად ქცევა. მე მინდა ყველას მადლობა გადაუხადო, ვინც მის განთავისუფლებაში მიიღო მონაწილეობა. ჩემს არ აქვს მნიშვნელობა სად რომელ პოზიციაზე იმყოფება ეს ადამიანი. სასულიერო პირია, ხელისუფლების წარმომადგენელია თუ ოპოზიციიდანა, ვინც რამე ტიპის წვლილი შეიტანა ამ ადამიანის განთავისუფლებაში, ყველას ეკუთვნის რა თქმა უნდა. კახალაძე საოკუპაციო რეჟიმის უკანონო პატიმრობიდან გუშინ საღამოს გათავისუფლდა ერგნეთში. მას პრემიერი, შინაგან საქმეთა მინისტრი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი და სასულიერო პირები დახვდნენ. ოკუპანტების ტყვეობიდან გათავისუფლებული კახალაძე ოჯახში პირადად ირაკლი ღარიბაშვილმა მიიყვანა. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, კახალაძის გათავისუფლებისათვის სახელმწიფომ ყველა რესურსი და ბერკეტი გამოიყენა. ასევე ივნისში კათოლიკოს პატრიარქმა რუსეთის პატრიარქს წერილით მიმართა და კახალაძის გათავისუფლებისათვის შუამდგომლობა სთხოვა. მოლოდინი რო გავიგერო პატრიარქი ჩაერთო მონდა თითქმის ვიყავი დარწმუნებული რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე გამოვიდოდა მერტი წყალობით ამისი მწამდა ქრისტიანი კაცი ვარ და ადამიანმა ესეც თუ არ იწამე, ასე იგი ყველაფერი დაკარგული ქონია. როგორ იყავით ცხინვალის ციხეში, როგორ გეპყრობოდნენ? ტელეფონით. რავის, ნორმალურად, კარგად. მერტის წყალობით ვიჭერს მადლობას უყველას. თქვენ დაზიანება გქონდათ, როდესაც უკანონო დააგაქვს ბეხში, როგორ? კი, რავის, გავია რეაბილიტაცია და დღესდღეობით მერტის წყალობით კარგად ვარ, დავდივარ ნორმალურად ყველაფერი. ხალხს რას ეყოლება? ამ ხალხს ვეტყვის უყველას მადლობას, გვერდზე დგომისთვის, ჩემ არ ყოფნაში, ჩემ ოჯახის გვერდზე ყოფნისთვის და აი ეს გვერდზე ედგნენ ჩემს საქმეს, ჩემი პატარა ძმები, ჩემი ძმაკაცები აკეთებდნენ და ხედავდი, მქონდა მაგის საშუალება რომ თქვენი ტელევიზიებისთვის მევდივნე მინეთვალი და რა ვიცი, მადლობა ყველას, ვინცაც და პატარასაც, მე არ ვარჩევ ვიღაცა ოპოზიცია, ვიღაცა ეს არ მაინტერესებს, მადლობა ყველას, ვინც ჩემს საქმეში იყო ჩართული. ყველას დიდი მადლობა ჩვენს პატრიარქს. წელი ერიხაროს, წელი მოსახლეობა არის ძალიან გახარებული. მოსახლეობა ერთ წელს განმავლობაში როგორ გულშემატკივრობდა ზაზას. და მე ძალიან მიხარია, რომ ეს დღე დადგა. ჩვენ ბოლოს თვეების განმავლობაში ინტენსიურად ვიმუშავეთ, ყველა რესურსი, ყველა ბერკეტი იქნა გამოყენებული, ყველა დონეზე პრაქტიკულად. და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მონაწილე ვარ ამ პროცესის. გაცვლაზე საუბრობს დე ფაქტო ხელისუფლება გობოზორის გადაცემაზე. ძალიან ბევრ ვერსიას მოისმენთ, მაგრამ მე გთხოვთ ყველას, რომ ვერსიებს აღარ მოუსმინოთ, ჩვენ შევხედოთ შედეგს. შედეგი არის ის, რომ ზაზა არის თავისუფალი. და გენადი ბესტაევიც რჩება აი. მაგნოირა. ყველაზე და ყველაფერზე მუშაობთ. მის მშობლებს, მის მეუღლეს, მის შვილებს და კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენს გმირ ზაზას. ამ გმირობისთვის და კიდევ ერთხელ მე მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ მოთმინებისთვის. მიულოცა ოჯახს პირველ რიგში, ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა. ამდენი თვეები ამ ადამიანს მოუწია ეგ ციხეში ყოფნა, უკანაც იყო დაკავებული, თუმცა ყველაფერი გავაკეთეთ, რომ ეს ადამიანი ოჯახში დაბრუნებულიყო თავის შვილებთან, თავის მეგობრებთან, თავის ახლობლებთან. ოსე მიულოცავ აუცილებლად ზაზა კახელაძეს, მის ოჯახს და ყველა მის გულშემატკივარს. ბოლო ერთი წელი ნამდვილად იყო ძალიან დიდი გამოწვევებით ახსავსე ამ კუთხით, იმით რომ მიმდინარე ოკუპაციის კვალდაკვალ და ერთ-ერთი შედეგი და ერთ-ერთი უდიდესი გამოწვევა არის ჩვენი მოქალაქეების
ხელისუფლების უკანო დაკავებები. ამჟამად უკანო პატიმრობაში რჩება გენადი ბესტავი და ირაკლი ბებოა. პირველ რიგში ულოცა ოჯახს დღევანდელ დღეს და დაბრუნებას ბატონ გახელაძეს ოჯახში. პროცესი საკმაოდ რთული იყო. მთავარი მოგიხსენებათ, რომ ამ მიმართულებით კიდევ ბევრი არის სამუშაო და ბევრი საკითხებია. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდები და გველოდეთ. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. პარლამენტში სესკოს თავმჯდომარეობისა და წევრობის კანდიდატების მოსმენის ეტაპი დაიწყო იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე. უკვე მოსმინეს სესკოს წევრობის სამ კანდიდატს. ამ წუთებში კი კანონმდებლობის კომისიის წევრობის მსურველ მეოთხე კანდიდატს უსმენენ. დეპუტატების შეკითხვები ძირითადად 2020 წლის 31 ოქტომბრის არჩევნებში ეხებოდა დეპუტატები. ასევე დაინტერესდნენ, თუ როგორ აფასებენ კანდიდატები ახალ საარჩევნო რეფორმას. სესკოს წევრობის ერთ-ერთი კანდიდატია სამართლიანი არჩევნების გამგეობის თავმჯდომარე, რომელსაც პასუხების გაცემა მოუხდა პარალელური დათვლის შედეგებთან დაკავშირებით დასმულ შეკითხვებზეც. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე რამდენჯერმე დაპირისპირებაც მოხდა. როდის შეიტყვეთ, რომ პარალელური დათვლის შედეგები იყო მცდარი? გამგეობის წევრების ნაწილმა გაიგო 10 დეკემბერს, ნაწილმა გავიგეთ 11 დეკემბერს. მანამდე იმის შესახებ, რომ პივიტი კალკულაციებში იყო შეცდომა, ჩვენ არ ვიცოდით. ვიცოდი, რომ ორგანიზაციაში მიდიოდა აუდიტი ამ საკითხთან დაკავშირებით და ზოგადი პასუხი იყო ის, რომ აუდიტის დასრულების შემდგომ უკვე დეტალურად გაგცემთ პასუხს ამ კითხვაზე. არ ვიცი, თქვენი აღქმა როგორი იყო ნოემბრისთვის, ამ ჩვენი აღქმა და საზოგადოების ალბათ ის იყო, რომ იყო რთული პერიოდი, იმართებოდა აქციები, ყველა დააფრიალებდა თქვენი ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებულ პარალელური დათვლის შედეგებს, რომელიც დადასტურდა, მათ შორის თქვენი ორგანიზაციის მხრიდან, რომ იყო დეზინფორმაცია. 40 დღე რასაკეთებით, სადამ თავად არ შეგატყობინეს ამის შესახებ. 40 დღე არ არის. კი, 10-ში გაიგეთ თქვენ და პირველი. ხო, კი ბატონო, 40 დღე. კი ბატონო, ამ მაგდროს ორგანიზაციის პასუხი იყო, რომ მიმდინარეობდა შიდა აუდიტი. რონორ წოდი შეატყობინე. ამას რა მნიშვნელობა აქვს? თქვენი აზრით მეტია, მაგრამ თქვენ ხომ ამბობთ 1% არის. ევროპის საბჭო დადგა და რეზოლუციაში 8% ჩაწერათ. როგორ ფიქრობთ, არ უნდა შეგეტყობინებით, რომ ხალხო სინამდვილეში 8% კი არა, 7% არის. თუ 1% პატიოსნად შესწორებული ოქმებია იქვე უბანზე და არანაირი პრეტენზია მის მიმართ არ ყოფს. ამაზეა საუბარი, როცა ვსაუბრობ პასუხისგებლობაზე, კეთილსინდისიერებაზე, ხომ? იმიტომ თქვენ იცით, როგორი სტატუსით წარმოადგენს არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც ხარი დაგიჭერს და სხვებს არ დაუჭერს და მხოლოდ იმიტომ, რომ საჯარო მოხელეები არიან, მათ რეპუტაცია შეულახეს ამ არასამთავრობო ორგანიზაციებმა. იმიტომ თქვენს, რომ ეს ხალხი სისტემაში მუშაობს და აპრიორი მათ დობა არ აქვს. დაასახელეს, რომ თქვენ ხართ მათთვის მორალური ავტორიტეტი. კომუნიკაცია შიდა. პოლიტიკურზე არ ქონდათ. კარგი, თქვენი ორგანიზაციის გუშინდელი განცხადება არის ინგლისურად Twitter-ზე გამოქვეყნებული, სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად იყო, მაგრამ ეს თქვენი ორგანიზაციის არის ინგლისურად არის, მაგრამ მოკლედ გეტყვით ქართულად. ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, ესე იგი, წუწუ ხართ არა, მაგრამ ასე ვთქვათ, გლოვობთ მოკლულ ჟურნალისტ ლექსო ლაშქარავას. ამასთან დაკავშირებით მოკლული, ანუ ის, რომ დასკვნით. შეგიძლიათ ინგლისურად ამეკითხოთ? Murder წერია. თუ იცნობთ ამ განცხადებას და თუ ეთანხმებით, თუ ქონათ ამაზე კომუნიკაცია, რომ ყლელობა, ან სამართლებრივი კუთხით თუ სხვა ამას ხას, რომ მათ დააფიქსირეს, რომ ეს არის ყლელობა, ასე ვთქვათ, წინასწარ უკვე აქვთ ეს პოზიცია დაკავებული. თქვენ მთხოვთ ფაქტების პოლიტიკურ შეფასებას. პოლიტიკურ სათუ სამართლებრივი ყლელობა? არა, არა, მთხოვთ შეფასებას, რომ ეს არის, ანუ მე თუ ვიტყვი, რომ კივე ეთანხმები, ეს ნიშნავს, რომ აღიარებ, რომ არის მოკლული, და თუ ვიტყვი, რომ არა არის, თქვენ მთხოვთ იმის შეფასებას, რაც ჩემს როგორც ზედამხედველის ფუნქციას აღემატება. ახლა კი გვიერთება ჩვენი სტუმარი ირაკლი ქადაგიშვილი, ქართული ოცნების წევრი, დეპუტატი, რომელთანაც სესკოს თავმჯდომარეობის და წევრობის კანდიდატთა მოსმენაზე ვისაუბრებთ. ბატონო ირაკლი, საღამოშვიდობისა, მადლობა, რომ პასუხობთ ქრონიკის შეკითხვებს. ბატონო ირაკლი, რა არის, მოგესალმებით, რა არის მთავარი კრიტერიუმი, რაზეც დაყნობითაც თქვენ მიიღებთ გადაწყვეტილებას კენჭისხრისას? დღეს მოვისმინეთ გასაუბრება სესკოს წევრობის კანდიდატებთან. ოპოზიცია მაგალითად თქვა, რომ მათთვის წყალგამყოფი იქნება, თუ როგორ აფასებენ კანდიდატები 2020 წლის 31 ოქტომბრის არჩევნებს. რა იქნება თქვენთვის წყალგამყოფი?
ჩემთვის პირველ რიგში რა თქმა უნდა მნიშვნელობა აქვს კონკრეტული კანდიდატის პროფესიონალურ უნარჩვევებს და მის კეთილსინდისიერებას. ეს არის მთავარი. ოპოზიციამ რა მოთხოვნაც დააყენა, ეს არის უკვე წინასწარ გამიზნული პოლიტიკური პოზიცია. ანუ თუ მათ ლოზუნგს რომ არჩევნები გაყალბა ეთანხმება რომელიმე კანდიდატი, მაშინ მას დაუჭერენ. თუ ამ ლოზუნგს არ ეთანხმება, მას ხარს არ დაუჭერენ. ანუ აქ ობიექტური კრიტერიუმი უკვე ძირშივე გამორიცხული არის მათი მხრიდან. სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ჩვენ მოსმენებიდან დავაკვირდით, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებსაც აქვთ ხოლმე არათანმიმდევრული დამოკიდებულება. ანუ ზოგადად თქვათ ისინი აფასებენ ხოლმე გარკვეულ არჩევნებს არა დამაკმაყოფილებლად, მაგრამ როგორც კი მათ კონკრეტულად წაყენებულ კანდიდატზე ვიდგება ხოლმე საქმე, მაშინ ისინი პროცესს თავის კონკრეტულ ასე ვთქვათ საკითხთან დაკავშირებით ამბობენ, რომ ენდობიან ამ პროცესს. ანუ პარლამენტის ლეგიტიმაციას ენდობიან, პრეზიდენტის ლეგიტიმაციას ენდობიან უპირობოდ, როცა მათი კონკრეტული პერსონალური საკითხი გადის, მაგრამ როგორც კი ზოგადი შეფასება ხდება ხოლმე საკითხის, მაშინ ხედავთ, რომ მათი პოზიციები უკვე არათანმიმდევრულია. გასაგებია, თუმცა როგორ უნდა მოხდეს აი ამ პოზიციების დაახლოება? როგორ ფიქრობთ, ბატონო ირაკლი, როგორ ფიქრობთ, კონსენსუსი მიღწევადია წევრების დამტკიცებისას? მე წევრებს გულისხმობ და არა თავმჯდომარეს, თავმჯდომარის შესახებ შემდეგში კითხავთ. მე ვფიქრობ, რომ ალბათ რთული იქნება, იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ ოპოზიციის ძალიან დიდმა ნაწილმა მართლაც ამ ამბიციურ საუკეთესო საარჩევნო კოდექსს მხარი არ დაუჭირა. ზოგიერთმა საერთოდ განხილვებშიც კი არ მიიღო მონაწილეობა. იმიტომ რომ მათი პოზიცია და მათი პოლიტიკური პლატფორმა არ არის დაკავშირებული რაიმე დემოკრატიული პროგრესის და ცვლილებების განხორციელებისაკენ. მათი პოლიტიკური პლატფორმა ძირითადად იყო და სამწუხაროდ დღესაც რჩება ქვეყნის ჯანჯღარზე, პროვოკაციაზე და ესეთი ტიპის, ასე ვთქვათ, პრორევოლუციური სიტუაციების შექმნაზე. გამომდინარე აქედან, მათ თვითონ ფუნდამენტს, ანუ კანონს არ დაუჭირეს ხარი და უნებრივია, რომ მათთან რაიმე რეალური კონსენსუსის მოძებნა პერსონალიებზეც არ იქნება რეალისტური. ნახოთ, ყოველ შემთხვევაში მათ ჩვენ დავინახეთ, რომ საკომიტეტო მოსმენებშიც კი არ მიიღეს მონაწილეობა, რომ კონკრეტული კითხვები დაუსვან თითოეულ კანდიდატს, გამოავლინონ მათი უნარჩვევები, მათი კეთილსინდისიერების შესახებ გარკვეული ტესტი გააკეთონ. ისინი პროცესში არასდროს არ იღებენ ხოლმე მონაწილეობას. რატომ? არიღებენ პროცესში კონკრეტულ საკანონმდებლო ან კონკრეტული საკითხის განხილვაში. იმიტომ არიღებენ მონაწილეობას, რომ იქ გამოჩნდება, რომ თურმე ამ კანონებს, რომელსაც ვიღებთ ჩვენ, საუკეთესო ევროპული სტანდარტი არის. თურმე ის პროცედურა, რომელსაც ჩვენ გავდივართ თითოეულ კანდიდატთან დაკავშირებით, არის ძალიან ღია და საუკეთესო სტანდარტი. და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელი არის ხოლმე თქვა ის, ასე ვთქვათ, როყიოთ ნათქვამი სიტყვა, რომ არჩევნები გაყალბდა, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ისინი თავიდანვე პროცესს ემიჯნებიან ხოლმე, რომ მერე თავიანთი ლოზუნგური განცხადებები ადვილად აკეთონ ხოლმე. კარგით, და მოდით გადავიდეთ ახლა თავმჯდომარის კანდიდატურაზე. გიორგი ბაშაძე ამბობს ესეთ რამეს: გასაუბრება მაჩვენა, რომ ისინი არიან ძალიან მიკერძოებული ხელის ჩინოვნიკები, რომლებიც შეარჩიეს საარჩევნო გაყალბების მანქანიდან. აი, ასეთი იყო გიორგი ბაშაძის შეფასება, რომელიც ოპოზიციის სახელით საუბრობს და ამბობს, რომ არც ერთ მათგანს არ ექნება ოპოზიციის მხარდაჭერა. რატო ვერ გახდა შესაძლებელი კონსენსუსი პოზიციების დაახლოება, რის ეს სულისკვეთებაც რეალურად იყო მიშელის დოკუმენტი? იმიტომ ვერ გახდა, რომ რაც ახლა აქამდე მოგახსენეთ მე, ამიტომ ისინი, მათი ჩართულობა თვითონ პროცესში არის მინიმალური. და აქედან გამომდინარე სწორედ ეს. ნახეთ ახლა გიორგი ბაშაძე რასაც ცხადებს. აცხადებს, რომ გაყალბების მანქანა, ხო? და ამ გაყალბების მანქანა, რომ თავიდან ბოლომდე ტყუილი აღმოჩნდა, ამის საწინააღმდეგო ვერც ერთი არგუმენტი ვათ ვერ წარმოადგინეს. საგამოძიებო კომისია შეიქმნა, სადაც მონაწილეობა არ მიიღეს, სადაც ეს მისი ხმამაღალი განცხადება, გაყალბების მანქანა, ხო? ამის, ასე ვთქვათ, სამხილებლად მას რაიმე არგუმენტი უნდა წარმოედგინა, რაიმე საბუთი, რაიმე დოკუმენტი, დაებარებინა ნებისმიერი ამ მანქანის, ასე ვთქვათ, შემადგენელი ნაწილი და მისთვის ყველაზე უფრო კონკრეტული და მწვავე კითხვები დაესვა და გამოევლინა, გამოეშკარავებინა საზოგადოებისთვის, ეჩვენებინა
პირდაპირი დაკითხვით ან ფაქტების წარმოდგენით, რომ რა არის ეს გაყალბების მანქანა, ვინ არიან ის პიროვნებები სახელი და გვარებით, ვინ საყალბებენ და რა წვლილი მიუძღვით მათ. ამის ყველა საშუალებას იძლევა და იძლეოდა საგამოძიებო კომისია, მაგრამ ახლოსაც არ გაეკარენ ამ კომისიას, იმიტომ რომ ამ ზოგადი განცხადებების გარდა მათ არაფერი არ აქვს, კონკრეტიკა არ აქვს. ის ტყუილზე დამყარებული ინფორმაცია, რომელიც ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ გააავრცელა და ეს გახადეს მათ თავიანთ თავარი იარაღად, არგუმენტად, აღმოჩნდა, რომ აბსოლუტური ტყუილი ყოფილა, პირდაპირი ფალსიფიკაცია ყოფილა და საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში თავს არიდებდნენ ამ ფალსიფიკაციის გამჟღავნებაზე, დაგმობაზე, უარის თქმაზე, შესწორების გაკეთებაზე. რატომ? რომ ჩნდება გონივრული ეჭვი, რომ ის რევოლუციური სცენარი, რომელიც უნდა გათამაშებულიყო, სწორედ ესეთ ფალსიფიცირებულ განცხადებებზე უნდა აგებულიყო. აქედან გამომდინარე, რასაც გიორგი ვაშაძე ამბობს, არის ფალსიფიკაცია. თავიდან ბოლომდე ფალსიფიკატორი განცხადება. ასეგევე ბოლოში კითხვა უნდა დაგისვა. ის იძულებული გახდა, რომ ხელი მოეწერა ამ განცხადებისთვის, უპროსტოდ შალბიშელის დოკუმენტისთვის, იმიტომ რომ გარედან დაინახეს, რომ რევოლუციას ვეღარ ახდენდნენ, ამიტომ ეხლა პარლამენტის დაკარგვაც არ უნდოდათ, მაგრამ შინაარსობრივად არ შეცვლილათ. პარლამენტის შიგნითაც კონსტრუქციული მიდგომა მინიმალისტური აქვთ მათ. და გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ჩვენ ესეთი ჭყალებში პოლიტიკური დღისწესრიგის მქონე პოლიტიკოსების დღისწესრიგს ვერ გავყვებით. ქვეყანას მოსამართლეც ჭირდება და ნორმალური საარჩევნო კომისიაც. და ცხადია, კომისიის თავმჯდომარე არჩევნების სულ ორ თვეშია და შესაბამისად სერიოზული პრობლემა შეიძლება წარმოშვას ამ პრობლემამ და თუ კი ვერ მოხდა პოზიციების დახლება, მე ბოლო შეკითხვას დაგისვამთ. აი ამის შემდეგ როგორ უყურებთ საარჩევნო კოდექსში ჩანაწერს, რომ ცესკოს თავმჯდომარე არჩეული უნდა იყოს 2/3-ით. იქნება შესაძლებელი ამ ჩანაწერმა იმუშაოს 8 თვის მერე, მაგალითად ან 5 წლის შემდეგ, ან იმუშავებს ის თუნდაც გენერალური პროკურორის არჩევის შემთხვევაში? არის რეალურად მზად, როგორ ფიქრობთ, ქართული პოლიტიკური ელიტა ამისთვის? მე ფიქრობ, ამ ეტაპზე არ არის მზად ქართული პოლიტიკური ელიტა, იმიტომ რომ მარტო ხელისუფლების მზაობა საკმარისი არ არის. ეს ის შემთხვევაა, როდესაც ფართო კონსენსუსი უნდა იყოს. ფართო კონსენსუს ვერ ვახცევთ, ესეც რეალობა არის. გამომდინარე აქედან, ეს საკითხი ისევ ქართველმა ამორჩეველმა უნდა გადაწყვიტოს და მომავალი არჩევნები იქნება სწორედ ამის მაჩვენებელი. და მე იმედი მაქვს, რომ მომავალი არჩევნების შემდეგ მაინც დაინახავს პოლიტიკური სპექტრი, თუ რასურს ქართულ ასე ვთქვათ საზოგადოებას, ჩვენ ამორჩეველს. და გამომდინარე აქედან იქნებ საბოლოოდ მიხვდნენ, რომ დესტრუქციულ დღისწესრიგს თავი დაანებონ და რეალურ კონსენსუსზე იფიქროთ. როცა მეორე მხრიდანაც რეალური კონსენსუსი მოდის, მაშინ უკვე ხელისუფლებაც მზად არის, თუ კიდაც მეტი ვთქვათ, იძულებული ხდება, რომ კონსენსუსზე წავიდეს. როცა მეორე მხრიდან მხოლოდ და მხოლოდ დაპირისპირების და დესტრუქციული დღისწესრიგის გაღმავების მცდელობა არის, ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში ხელისუფლებასაც ერთმევა ყოველგვარი სურვილი და რეალური ბერკეტი, რომ გახდეს კონსენსუსის მონაწილე. დიდი მადლობა. ქართული ოცნების წევრი დეპუტატი ირაკლი ქადაგიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა. ქრონიკა 5 საათზე კი ამით არის დასრულებული. დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვებას, რომელიც ზუსტად 8 საათზე დაიწყება დროებით.